მოგესალმებით, ეს ღამის მთავარია, მე ეკაკვესიტაძე ვარ. იმის გამო, რომ შედარებით ჩაწყნარდა პოლიტიკური სიტუაცია გულისხმობ პიკეტირებას და გამოსვლებს, ჩვენ დღეს გადავწყვიტეთ, რომ გაგვეშუქებინა ძალიან მნიშვნელოვანი თემა, რომელიც ეხება ჯანდაცვის სფეროს, რომელიც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ქართული ოცნების ავიზიტო ბარათად ითვლებოდა, თუმცა დღეს უმძიმესი კრიზისის წინაშე აღმოჩნდა. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ძალიან ინტენსიური პოლიტიკური ცხოვრების გამო ეს თემა რაღაცნაირად ჩვენი ყურადღების მიღმა დარჩა ყოველ შემთხვევაში თოქ-შოუების, ამიტომ დღეს ვეცდებით, რომ ყველა კითხვაზე გავცეთ პასუხი, რაც ამ თემას უკავშირდება. აღმოჩნდა თუ არა ჯანდაცვის ძალიან მნიშვნელოვანი სფერო, ძალიან სერიოზული კრიტიკის, ძალიან სერიოზული კრიზისში და ეს კრიზისი აისახება თუ არა ჩვენზე მომხმარებელზე და როგორ. ამის შესახებ გადაცემის მეორე ნაწილში ვისაუბრებთ, მანამდე კი ვისაუბრებთ იმ ძალიან მკაცრ განცხადებებზე, რომელიც 2 დღის განმავლობაში გვესმის ევროპარლამენტარებისგან. საქართველოს მოქალაქეებმა და ჩვენ საერთაშორისო თანამეგობრობაში დავკარგეთ ნდობა მომავალ არჩევნებთან დაკავშირებით. ეს განცხადება ეკუთვნის ანდრიუს კუბილიუს, ევროპარლამენტარს, ევრონესტის საპარლამენტო ასამბლეის თანათავმჯდომარეს. მე არ მახსენდება, რომ ამ ბოლო წლების განმავლობაში ვინმეს ასეთი მწვავე განცხადება გაეკეთებინოს და ასეთი პირდაპირი, ვერც ვიტყვით, რომ ეს უკვე მინიშნებაც აღარ არის, პირდაპირი გაფრთხილება ქართული ოცნების ხელისუფლების მისამართით, ასევე ევროპარლამენტარებმა გამოთქვეს შეშფოთება იმ ადამიანების გამო, რომელიც პოლიტიკური მოტივების გამო დააკავეს და ერთ-ერთი მათგანი სხვათა შორის ლაშა ჩხარტიშვილი დღეს ჩვენი სტუმარი იქნება. მანამდე ჩვენი გადაცემის მთავარი სტუმარია მარიამ ჯაში, ქართული ოცნების ყოფილი დეპუტატი, ადამიანი, რომელიც თავიდანვე იყო გამორჩეული იმით, ყოველ შემთხვევაში ჩემთვის პირადად გამორჩეულია იმით, რომ ის აღმოჩნდა ერთი იმ ორთაგან, რომელმაც ხმა არ მისცა ნიკა მელიასთვის სადეპუტატო იმუნიტეტის მოხსნას და ეს იყო იმ მომენტში ძალიან გაბედული ნაბიჯი პარტიის და პარტიის ლიდერის წინააღმდეგ. ამიტომ ეს იქნება ჩემთვის ყოველთვის გადამწყვეტი ფაქტორი, როდესაც მარიამ ჯაშზე ვილაპარაკებ ახლაც და მომავალშიც. ასევე გვეყოლება დავით ჭიჭიაძე, კიდევ ერთი ყოფილი ქართული ოცნების წევრი, მანამდე კი მარიამთან დავიწყებთ საუბარს. მარიამ, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. სხვათა შორის გამორჩეული ხართ იმით, რომ ძალიან ბევრი დეპუტატი, რომელმაც დატოვა ქართული ოცნების რიგები, მაინც არ მოდის ჩვენთან. გასაგებია, როდესაც ქართულ ოცნებაში იყავით, არის ესეთი ადამიანი გრეტა წიწავა, ის განაგებდა, ვინ უნდა მისულიყო რომელ ეთერში, მაგრამ მას შემდეგ, ყოველთვის გრეტა წიწავა რასაკვირველია არა, უფრო ლაშა ნაცვლიშვილი და ანდიაშვილი განაგებდნენ მინ რომელ ეთერში უნდა მივიდეს, მაგრამ სამწუხაროდ იგივე მაგალითად თამარ ჩუგოშვილი, რომელიც აღარ არის უკვე რაღაცა პარტიული წესრიგის ნაწილი, ჩვენთან სტუმრობაზე უარს აცხადებს, ისევე როგორც მისი სხვა თანამოაზრეები, რომლებიც დღეს აღარ არიან უკვე ქართულ ოცნებაში, ამიტომ ამის გამო ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მარიამ, პირველ რიგში მაინტერესებს თქვენი შეფასება იმ განცხადებებზე, რომელიც მოვისმინეთ ჩვენ ამ 2 დღის განმავლობაში ევროპარლამენტარების მხრიდან. მოგისმენიათ ასეთი მკაცრი განცხადებები და რას ნიშნავს ეს განცხადებები? მოგესალმებით, ეკა, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებლებს. აქვე მინდა ჩემი დიდი პატივისცემა დაუდასტურო გრეტას, რომელიც უაღრესად დიდ მხარდაჭერას გვიწევდა მთელი წლების მანძილზე და მე ვფიქრობ, რომ იმისთვის რომ მოსულიყავით ბაში რუსთავიორში და დღეს მთავარში. მე ვფიქრობ, რომ არის გრეტა ნამდვილად არ არის ინდონის ფიგურა, რომელსაც ჩვენ დღეს გადაცემაში განვიხილავთ. არსებობს გარკვეული წესები, ხო, პარტიული წესრიგი, რომელიც გუნდს ცეპატები, როდესაც ხარ პარტიული გუნდის წევრი, შესაბამისად, მაშინაც ყოველთვის მზად ვიყავი კრიტიკული ამ წეს პატივი, როდესაც თქვენ მოგთხოვეს, რომ მელიას იმუნიტეტის მოხსნისთვის დაგეჭირათ მხარი და თქვენ ეს არ გააკეთეთ. არის რაღაცები, რაც არის მაღლა პარტიულ წესრიგზე. რა არის ეს? ეს არის ალბათ დამოკიდებულება, რომ თუნდაც ოპონენტს და მტერს პირველ რიგში ღირსებოთ უნდა მოექცე. მეორე ის, რომ როდესაც სენსიტიურ გადაწყვეტილებას იღებ განსაკუთრებით მტკივნეულს ოპონენტი კოლეგისთვის იმუნიტეტის მოხსნასთან დაკავშირებით, ძალიან მყარი მტკიცებულება უნდა გქონდეს ამის გასაკეთებლად და სამწუხაროდ მეორე დღეს სასამართლოს გადაწყვეტილებით ჩვენ დავწმუნდით, რომ ის მტკიცებულება, რომელიც იყო პროკურატურის მხრიდან წარმოდგენილი, არ იყო საკმარისი და მე ვფიქრობ ამ ეტაპზე, თქვა ამით დავასრულოთ საუბარი ამ საკითხზე. რაც შეეხება იმ მწვავე განცხადებებს, რომელიც გაჟღერდა
ევროპარლამენტარის მხრიდან ნამდვილად ესეთი მკაცრი შეფასებები, ყოვლის მომცველი შეფასებები ჩვენ არ გვსმენია. ყოველთვის ჟღერდებოდა კრიტიკა, განსაკუთრებით იმ სახალხო, თქვათ, პარტიის მხრიდან, იპიპის მხრიდან და სხვა, შეიძლება ჩვენი ოპონენტი პარტიის კოლეგებთან უფრო დაახლოებული კოლეგების მხრიდან პერიოდულად ჟღერდებოდა კრიტიკა, მაგრამ ეს იყო რეალურად გარკვეული წყალგამყოფი, როდესაც უაღრესად მძიმე შეფასებები გაჟღერდა და მე ვფიქრობ, ეს მოსალოდნელიც იყო. როდესაც პარტიული ლიდერშიპი აკეთებს განცხადებას კონკრეტულ დაპირებასთან დაკავშირებით, აქ საკითხი ნაკლებად ეხება და მეორეხარისხოვანია შინაარსობრივი ნაწილი. საარჩევნო სისტემა ჩვენ პროპორციული გვირჩევნია ქვეყნისთვის, თუ შერეული სისტემა შეიძლება იყოს უკეთესი ჩვენი მოსახლეობისთვის. როდესაც იძლევი დაპირებას, შენი ვალდებულებაა, რომ ეს დაპირება იყოს შესრულებული. ჩვენი მთავარი პროტესტი სწორედ გამოიწვია ამ ვალდებულების უკან გაწევამ და მე ვეღარ ვხედავდი ჩემ თავს მეორე დილიდან იმ მოცემულობაში, როდესაც ესეთი ნდობის შერყევის შემდგომ მე შემეძლო ტელევიზიით თუ მოსახლეობასთან შეხვედრით კიდევ მორიგი დაპირება გამეცა ჩემი თქვათ ელექტორატისთვის თუ კოლეგებს. აი ეს ყველაფერი არის ძალიან საინტერესო და მოდი გავიაროთ მარიამ. პირველი კითხვა, მას შემდეგ რაც იგივე მელიასთან დაკავშირებით, ხო, არ დაეთანხმეთ პარტიის გადაწყვეტილებას. ქონდათ თუ არა პრობლემები პარტიასთან, თუ ზუსტად იგივენაირ რეჟიმში გააგრძელეთ ურთიერთობა და ჩაბმული იყავით თუ არა იგივენაირად ამ პარტიულ აქტივობებში, საკითხების განხილვაში, მაგალითად, წინა დღეებში იყავით თუ არა ჩაბმული იმ თემის განხილვაში, პროპორციული უნდა ყოფილიყო თუ შერეული სისტემა უნდა დარჩენილიყო. იმიტომ გეკითხებით, მაინტერესებს ჩართულობის ხარისხი რამდენად დიდი გქონდათ. პირველ რიგში საზოგადოების მოლოდინის და პირადად ჩემი მოლოდინის ბუნებრივია იყო, რომ საკმაოდ მკაცრი პოზიციები შეიძლება გაჟღერებულიყო უმრავლესობის შეხვედრაზე და ნამდვილად იყო გასაკვირი, რამდენად ღია აღმოჩნდა იმ შემთხვევაში პოლიტიკური ლიდერშიპი. კონკრეტულად მე შემიძლია დაგისახელოთ დიახ, როგორც ბატონი ივანიშვილი, ასევე სხვა ხელმძღვანელები, რომლებმაც ჩათვალეს, რომ ეს განსხვავებული აზრი ნამდვილად არ იყო გუნდის დასუსტებისკენ მიმართული ნაბიჯი, პირიქით, როგორც ვამბობდი, განსხვავებული აზრი ყოველთვის ფიქრობ, აძლიერებდა მხოლოდ გუნდს. თუმცა მე უხერხულობა ბუნებრივია შემექმნა ჩემს კოლეგებთან დაკავშირებით, რადგან ჩემმა ამ გადაწყვეტილებამ, ჩემს მიმართ უდიდესი პოზიტიური შეფასებები წამოიღო საზოგადოებაში, რასაც ვერ ვიტყვი სხვა კოლეგებზე და ამდენად ამან შექმნა მელიას ამბავს. კაი, თავიდან რომ მივყვეთ. ანუ მელიას ამბავმა გარკვეული ბზარი თქვენსა და თქვენს კოლეგებს შორის გააჩინა. არ ვიტყოდი ბზარს, უბრალოდ დისტანცირება მოახდინეს თქვენგან. არა, არც დისტანცირება არ მომხდარა. მე ვფიქრობ, რომ ეს იყო ფურცელი, რომელიც ჩვენ გადავშალეთ, გავაგრძელეთ ჩვეულ რეჟიმში მუშაობა და ჩვენ ყველა მივყვებოდით, თქვათ, იმ საკითხებს, განსაკუთრებით დარგობრივი კომიტეტების ირგვლივ, რომელიც თქვათ, განათლების, მეცნიერების და კულტურის დარგს ეხებოდა ჩემს შემთხვევაში და ასევე საგარეო პოლიტიკაში ვიყავით აქტიურად. არ გაგრიყეს, რაც პარტიული შეხვედრებზე ესწრებოდი, ამას გამოვრიცხავ აბსოლუტურად. გასაგებია. მე მაინტერესებს თელი ამ ხნის განმავლობაში მოყოლებული ზაფხულიდან პარტიულ შეხვედრებზე, როდესაც ბუნებრივია, ხო, პროპორციული საარჩევნო სისტემაზე იყო საუბარი, როდესაც ხვდებოდით ივანიშვილს ქართული ოცნების ოფისში იყო, შეიძლება მის გარეშეც რაღაცა ტიპის შეხვედრები. აი ეს დეპუტატები, რომლებიც გამოჩნდნენ და თქვეს, რომ არავითარ შემთხვევაში ჩვენ არ ვუჭერთ ხარს პროპორციულ სისტემაზე გადასვლას, ეს დეპუტატები თუ გინახავთ აქტიურები ამ კამათში, თუ გინახავთ, რომ ისინი თავიანთ აზრს გამოთქვავდნენ და თელი ამ ხნის განმავლობაში იყო თუ არა დებატები ამ თემაზე. თუ ეს უცებ რაღაცა დადექით ამ რეალობის წინაშე. ძალიან მაინტერესებს გულწრფელი პასუხი ამაზე. მაჟორიტარული სისტემის დაჩი ხელაია, ხო? ბერაიას მავიწყებ. ჯერ მაინც ვერ ვისწავლე მისი სახელი, მაგრამ აუცილებლად დაგისწავლე ფაჩი. მაჟორიტარულ სისტემასთან კამათი იწყება ბევრად უფრო ადრე, ვიდრე 20 ივნისის მოვლენები განვითარდებოდა და მას შემდგომ საპროტესტო ტალღა
ჯერ კიდევ კონსტიტუციის მიღების დროს, როდესაც იყო მსჯელობა 2024-დან პროპორციულ სისტემაზე გადასვლაზე, აქაც კი იყო გარკვეული წინააღმდეგობა, შემდგომ 2020-ში თქვენ გახსოვთ ალბათ მაშინ გიორგი კვირიკაშვილის ხელმძღვანელობით მიმდინარეობდა საკონსტიტუციო განხილვა 2020 წელს სამწუხაროდ ჩვენ ვერ დავითანხმეთ ჩვენი კოლეგები რომ 20-დან დაწყებულიყო პროპორციულ არჩევნებზე გადასვლა და მაშინ 10-მდე დეპუტატი ნამდვილად შემიძლია დაგიდასტუროთ რომ განსაკუთრებულ წინააღმდეგობას უწევდა. აი ეხლა ვინც ესე აქტიურობს იყო ამაში ხუნდაძე ჩართული? დიმიტრი ხუნდაძე იყო, კახა ოქრიაშვილი ნამდვილად შემიძლია დაგიდასტუროთ. ერთადერთი ვიზეც ფიქრობ რომ გულწრფელად ფიქრობს ასე და გულწრფელად უნდა ასე. ასევე შემიძლია დაგიდასტუროთ ფოთის მაჟორიტარი დეპუტატი ირაკლი ხახუპია და ედი შერთაულორაია რომელიც ნამდვილად დაჩის აქტიურობა ნაკლებად მახსოვს. დაჩის შემდეგ აქ დაჩის აქტიურობა არ გახსოვს. კარგით. როდის აი დაჩი როდის დაგამახსოვრდათ? როდის აქტიურობა როდის მოხდათ თვალში? რამდენი დღით ადრე ამ კანონ პროექტის ჩაგდებიდან? იცით საკონსტიტუციო ცვლილებას. მე ვფიქრობ რომ ის ნაბიჯი რომელიც გადავდგით საკონსტიტუციო ცვლილებების ჩაგდებასთან დაკავშირებით ასახავს ჩვენს რეაქციას. იმდენად მოულოდნელი იყო ეს შედეგი, როდესაც ეკრანზე დაფიქსირდა და მით უმეტეს იმდენად არაბუნებრივად ჩანდა არა მხოლოდ იმ ათეულის, არამედ ბევრად უფრო მეტი კოლეგის აქტიურობა, რომ ბუნებრივი ამან გააჩინა კითხვები. და მე ვფიქრობ რომ ჩვენ ნაბიჯი აფასებს ამას და თქვენ მივხვდით რომ მოტყუებულები იყავით? აი მე ესეთი შთაბეჭდილება დაგვჭა რომ პირველი რეაქცია იყო ის რომ თქვენ გაბრაზდით იმაზე რომ მოგატყუეს. ადამიანურად ეს რეაქცია გქონდათ. ცხოვრებაში შესაძლოა რომ გუნდმა მიიღოს გადაწყვეტილების ცვლილებასთან დაკავშირებით რაც ახალი პოზიცია გაჩნდეს, მაგრამ ამ ცვლილებების გატარებასთან დაკავშირებით თუ კი ხარ გუნდის წევრი, მე ვფიქრობ რომ უნდა იყო ჩართული ყველა იმ პროცესში, რომელიც წინ თქვათ უსწრებს საბოლოო გადაწყვეტილებას. იმ შეხვედრებზე, სადაც თქვენ მონაწილეობდით, გქონდათ განცდა, რომ უბრალოდ იყო კამათი, მაგრამ ცვლილებები მაინც გავიდოდა, თუ მაშინვე გაგიჩნდათ ეჭვი, რომ რაღაცა ხდებოდა? ეკა გულწრფელად მე არ მომეცა საშუალება, გარკვეული პირადი, ესე ვთქვათ, თემების გამო მე ვერ შევწელი ბოლო შეხვედრებში მონაწილეობა, მაგრამ ბუნებრივია ვაკვირდებოდი იმ განცხადებებს, რომელიც ჟღერდებოდა. არაბუნებრივი იყო ეს განცხადებები, მაგრამ გაგიჩნდათ ეჭვი, აი მაგალითად იგივე გადავეკიდე ამ ბერაიას, მაგრამ ნუ რა ვქნა თვითონ ასე ვთქვათ, წამოვიდა წინა ფლანგზე. ხუნდაძე და ბერაია, ხო? ნუ განსაკუთრებული კითხვის ნიშნები რასაკვირველია ბერაიას მიმართ გაჩნდა ადამიანზე, რომელიც მთელი კარიერა დაკავშირებულია ბანკ ქართულსთან, ნუ ხუნდაძესთან მიმართებაშიც რასაკვირველია იგივე კითხვები გაჩნდა, რომელიც საერთოდ არ ჩანდა, არავინ არ ვიცნობდით, სიტყვა არ ამოუღია და მართლა ხელახლა დაგჭირდა სახელის და მისი გვარის დასწავლა. აი, როდესაც ეს ადამიანები გამოჩნდნენ ასპარეზზე და დაიწყეს ძალიან მკაფიო განცხადებების გაკეთება, გაგიჩნდათ ეჭვი, რომ ეს რაღაცა სპექტაკლი იგეგმებოდა პარტიის შიგნით? კითხვები ბუნებრივია გამიჩნდა, მაგრამ მე ბოლომდე დარწმუნებული ვიყავი, რომ კეთილგონიერება ეყოფოდა ჩვენს გუნდს, რომ ამ გადაწყვეტილების გაწევა არ მომხდარიყო. ვინმეს თუ გაუზიარე პარტიაში ეს ეჭვები, ვინმეს თუ კითხე? იცი ძალიან ბევრი იყო თქვათ მიმდინარე დისკუსი, მაგრამ ჩემი გადაწყვეტილების შესახებ პირდაპირ გეტყვით, რომ წინასწარ არ მქონდა განსასრული, რადგან მაინც ბოლომდე მჯეროდა, რომ ჩვენ შევძლებდით პროპორციული საარჩევნო სისტემის თქვათ ცვლილების განხორციელებას, მაგრამ როდესაც ფაქტის წინაშე დავდექით ჯეროდა იმიტომ, რომ ეს იქნებოდა ერთ-ერთი ყველაზე დიდი შეცდომა და უგუნურება მმართველი პარტიის მხრიდან, რომ ეს გადაწყვეტილება ყოფილიყო გაწეული. მე თავიდანვე ვთქვი, რომ ჩვენ ვალდებულება პროპორციულზე გადასვლის არ გქონდა. თუ კი ჩვენ მაშინ, როდესაც თქვათ მმართველი გუნდის თქვათ წევრები ვიყავით, შევძელით, რომ გიორგი გახარია გამხდარიყო პრემიერ-მინისტრი მიუხედავად უმკაცრესი შეფასებებისა საზოგადოების მხრიდან და შეიძლება გიორგის პრემიერ-მინისტრობა კიდევ უფრო მკაცრი, თქვათ, მოთხოვნა ყოფილიყო, ასევე თავისუფლად შეეძლო ქართულ ოცნებას, რომ იგნორირება გაეკეთებინა პროპორციულ საარჩევნო წესზე გადასვლასთან დაკავშირებით იმ მოთხოვნასთან, რომელიც 20 ივნისის შემდგომ გაჟღერდა.
მაგრამ რადგან როგორც ბატონი ივანიშვილისგან, ასევე სხვა პოლიტიკური ლიდერებისგან გაჟღერდა უკვე მზაობა და 93 დეპუტატმა მოვაწერეთ ხელი საკონსტიტუციო ცვლილებას, წარმოუდგენელი იყო და ნამდვილად მე ვფიქრობ, რომ ეს არის გამოუსწორებელი შეცდომა, რომელმაც ერთის მხრივ გამოიწვია ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილის გადინება ქართული ოცნების მხრიდან და მიუხედავად იმისა, ჩვენ თვლით თუ არა საარჩევნო სისტემას მნიშვნელოვნად ჩვენი მოსახლეობისთვის, ჩვენ იმ გადაწყვეტილებით მართლმა გუნდმა დაიზიანა საზოგადოებრივი ნდობის ფაქტორი, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანია. მარიამ, მართლა, როდესაც ეს გადაწყვეტილება მიიღო ივანიშვილმა და თქვა, რომ მე ვთმო პროპორციულ არჩევნებს, მანამდე, როდესაც ახლა ყველა მსჯელობდით, ხო, რა შეიძლება დაეთმო მას პროპორციული არჩევნები თუ გახარია, პრაგმატულად ესე ჩანდა, რომ რასაკვირველია გახარიას დათმობა ჯობდა მისთვის, ვიდრე პროპორციული არჩევნების, ანუ პოლიტიკური, იმიტომ რომ პროპორციული არჩევნები მართლა ძალიან დიდი დათმობა იყო. და ამიტომ ყველას გაგვიკვირდა, რომ სულა გააკეთა, ანუ საპირისპირო სულა გააკეთა. აი მაშინ როგორ თვლით? მაშინ რა ახსნა ქონდა ამას თქვენთვის, ან შიგნით რა ახსნა იძებნებოდა ამ ნაბიჯის, რატომ არ გაწირა გახარია სამაგიეროდ წავიდა ძალიან მნიშვნელოვან პოლიტიკურ დათმობაზე. ანუ მაშინ რა იყო მოტივატორი ამ გადაწყვეტილების და რა იყო ამ გადაწყვეტილების შეცვლის მიზეზი უკვე რამდენიმე თვის შემდეგ? როგორ ფიქრობ? ანალიზი რო გავუკეთოთ. ალბათ იმ მთავარ პროცესში მეინსტრიმში, სადაც იღებოდა ეს გადაწყვეტილებები, მე არ მონაწილეობდი, მაგრამ შემიძლია გარკვეული დასკვნების გამოტანა. მოულოდნელი იყო გულწრფელად პროპორციულ არჩევნებზე დათანხმება, მით უმეტეს, რომ 20 ივნისის მოვლენებს პირდაპირ არ უკავშირდებოდა ეს. გახარია ბევრად უფრო პირდაპირ უკავშირდებოდა და მისი ჩაქრობა საპროტესტო მოხდის, გახარიათი შეიძლება ანუ ნაკლები დანაკარგით უფრო დიდი შედეგის მიღწევა. მე ვფიქრობ, რომ ივანიშვილს ჰქონდა გულწრფელი სურვილი, რომ ამ უმწვავესი ოპონირების პირობებში, როდესაც დღეს რეალურად საპირწონე, თქვათ, ძალა ქართული ოცნებისთვის, თქვათ, არჩევნებში მთავარი ოპონენტი კვლავ რჩება ნაციონალური მოძრაობა, შეიძლება ჩაითვალა გონივრულად, რომ პოლიტიკური პლურალიზმის, ანუ მრავალფეროვნების შემოტანა ჩვენს პოლიტიკურ ცხოვრებაში იქნებოდა ჩვენი საზოგადოებისთვის უფრო სწორი და ამდენად პროპორციული არჩევნები იძლეოდა როგორც კოალიციური, თქვათ, მთავრობის ასევე, თქვათ, რაც ახალი პოლიტიკური კულტურის დამკვიდრების შესაძლებლობას. ეს შეიძლება ყოფილიყო გულწრფელი, თქვათ, სურვილი და ნაბიჯი, რომელსაც საერთაშორისო საზოგადოება ცალსახად დადებითად შეაფასებდა. რა მოხდა შემდგომ ჩვენ შეპირებიდან, საჯარო განხილვების და შემდგომ უკვე აი რა ხდება ამ რამდენიმე თვეში? არაერთი, თქვათ, კრიზისული მოვლენის მომსწრენი გავხდით. მათ შორის წარმოუდგენელი, პრაქტიკულად უპრეცედენტო შეტევის და თქვათ პროვოკაციის მომსწრე გავხდით ეკლესიის გარშემო მიმდინარე მოვლენებში, როდესაც პოლიტიკური სპექტრის შეფასებები ასევე იყო წარმოუდგენლად მკვეთრი, არაერთ თემატიკასთან დაკავშირებით შესაძლოა ქართული ოცნების წევრებმა ვერ დაინახეს პერსპექტივა კოალიციური მთავრობის მიუხედავად ამხელა დათმობისა, რომ შესაძლებელი იქნებოდა 2020 წლიდან რომელიმე პოლიტიკურ ძალასთან, თქვათ, კონსტრუქციული თანამშრომლობის და შესაძლოა სწორედ ამიტომ ამ შემთხვევაში ეკლესიაში დაწყებული ამბავი, ამასთან ცოტა ვერ ხვდები. იყო მწვავე პროცესები, რომელიც ასევე არაპირდაპირად პოლიტიკურ მოვლენებს, თუმცა ძალიან მკვეთრად უკავშირდებოდა საზოგადოებაში, თქვათ, გარკვეული კრიზისული მუხტის დაგროვების, თქვათ, პროცესი. ანუ ფიქრობთ, რომ ამ ფონზე ანუ ქართულმა ოცნებამ ჩათვალა, რომ მის რეიტინგს რამე ებუქრებოდა, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს ამ ყველაფერს წინ უძღოდა ირაკლი კობახიძის ხელახალი გამოჩენა, ანუ იქიდან იწყება უკვე მეორედ აღზევება კობახიძის, როცა მან თქვა, რომ თუ ჩვენ ვერ მივიღებთ 45%-ს მოგვიწევს დაშლა, ხო? ანუ უკვე შიში, რომ ჩვენ ვერავისთან ვერ შევკრავთ კოალიციას, მხოლოდ იმ შემთხვევაში იქნება, ანუ მხოლოდ ჩვენ უნდა შევქნათ მთავრობა და ეს კოალიცია არ გამოვა.
ეს იყო პირველი განცხადება, ამას მოყვა შემდეგ მეორე დღეს გადათქმა, რომ ჩვენ 45%-ს კი არა 65%-ს ავიღებთ და ამის შემდეგ დაიწყო უკვე. ანუ იმ რეალობის გაცნობიერების შემდეგ დაიწყო ეს პროცესი, როდესაც ქართული ოცნება და ივანიშვილი მიხვდა, რომ ის მარტო მთავრობის ფორმირებას ვეღარ შეძლებდა, როგორც მინიმუმ ძალიან გაუჭირდებოდა. შესაძლოა ესეც იყო თუ არა კვლევები ამის საფუძველი? კვლევები ტრადიციულად მე ხოლო შემიძლია ჩემი დიდი პატივისცემა დაუდასტურო როგორც ინდიას, ასევე აირაის და ნებისმიერ სხვა საერთაშორისო ინსტიტუტს, რომელიც ქვეყანაში როგორც სახელმწიფოებრიობას, ასევე დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერებას უწყობს ხელს. ობიექტურად როგორც ინდიას, ასევე აირაის კვლევები ტენდენციებს ძალიან სწორად აჩვენებდა წლიდან წლამდე, თუმცა პროცენტულ მაჩვენებლებთან დაკავშირებით ყოველთვის ჩნდებოდა კითხვები. ტენდენციები იყო ყოველთვის საკმაოდ მყარი და ამდენად მე ვიცი ქართული ოცნების განწყობა ამ კვლევების მიმართ და ამდენად მე ვფიქრობ, რომ მათი გადამწყვეტი სკეპტიკურია, როგორც საბასაჯაროდ ამბობენ. საკმაოდ სკეპტიკური იყო ყოველთვის გუნდი ამ კვლევების მიმართ, რომელსაც მე სიმართლე რომ გითხრა ძალიან თქვათ კრიტიკულად ვუყურებდი, რადგან ნებისმიერი კვლევა, რაც არ მცირე მასშტაბიანი იყოს, არის საყურადღებო თუნდაც ტენდენციების კუთხით და როდესაც ქართულ ოცნებას და თქვათ ამ სახელისუფლებო გუნდს სჭირდებოდა კიდევ უფრო მეტი გაძლიერება პროდასავლური და ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე, თანამშრომლობების და დიალოგის ნამდვილად გასაკვირი იყო ორი საკმაოდ ავტორიტეტული და საერთაშორისო მასშტაბით ცნობილი ორგანიზაციების კრიტიკა. მათ შორის ბიძინა ივანიშვილის მხრიდან, რომელსაც მოყვა უმწვავესი რეაქცია ამერიკაშიც აირაის პრეზიდენტმა. ვიცით რაც განაცხადა, მან თქვა რომ ასეთი კრიტიკა ისმის მხოლოდ რუსეთში და ძალიან გაგვიკვირდა რომ ეს საქართველოში გაისმა და ასეთივე განცხადება გააკეთა გუშინ ევროპარლამენტარმა ვიოლა ფონ კრამონმა, სხვათა შორის გამოირჩეოდა თავის დროზე ნაციონალური მოძრაობის მიმართ საკმაოდ კრიტიკული დამოკიდებულებით და დღეს მან თქვა რომ ასეთი დამოკიდებულება არასამთავრობოების მიმართ არის მხოლოდ ანუ ამ როგორც არასამთავრობოების, ისე ამერიკული არასამთავრობო ორგანიზაციების მიმართ მხოლოდ რუსეთში. ანუ აბსოლუტურად ღია მინიშნებაა. მე ვუსმინე ამ ინტერვიუს, შეფასებები ძალიან მკაცრი ჟღერდება და მე ვფიქრობ სწორედ მთავარი გზავნილი პირადად ჩემი გადაწყვეტილების და თქვა სხვა კოლეგების მხრიდან სწორედ ის იყო, რომ ჩვენ ვაზიანებთ არა მხოლოდ საზოგადოებრივობას, არამედ იმ საერთაშორისო თანამეგობრობასთან პარტნიორობის შესაძლებლობას და სიმტკიცეს, რომელიც ქვეყნისთვის არა მხოლოდ პროდასავლური თქვა პოლიტიკური ხედვისთვის არის მნიშვნელოვანი, არამედ ეგზისტენციალური პრობლემიდან გამომდინარე, იმ უმწვავესი გეოპოლიტიკიდან, რომელშიც საქართველოს უწევს და ჩვენ ყველას გვიწევს ცხოვრება, არის გადარჩენის შესაძლებლობა ქვეყნისთვის. ჩვენ ბევრი შეიძლება ვიმსჯელოთ რუსეთთან თქვათ დარეგულირების საკითხებთან ქართული ოცნება და ამიტომაც მაინდა-მაინც არ აღელვებს ის რა სიტყვის მასე საქართველოს ყველაზე მნიშვნელოვანი სტრატეგიული პარტნიორები. იცით ძალიან რთულია დღეს თქვათ ესეთი მწვავე განცხადება გააკეთო, რომ მართველი გუნდი იხრება რუსეთისკენ. რა განცდა გაქვს? იცით მე ყოველ შემთხვევაში ძალიან ბევრ კითხვას მიჩენს და მე მგს განცდა, რომ ამ სიტუაციაში საქართველოს საერთაშორისო პარტნიორობა არის გადასარჩენი. და მაქსიმალურად ვაშინგტონის მხარდაჭერა, ევროკავშირის ქვეყნების მხარდაჭერა არის ქვეყნისთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანი. შეიძლება ეს ერთი რთული მომენტი ქვეყნისთვის არც კი ყოფილიყო, თქვა 2008 წლის ომის შემდგომ. რატოა ესეთი კრიტიკული თქვენი აზრით ახლა? თუნდაც იმ ნდობის ფაქტორის შერყევით, რომელიც გამოიწვია ამ გადაწყვეტილებამ, რეალურად ჩვენ შორიდან ობიექტურად რო შეაფასო რა მოხდა კენჭისყრის ჩავარდნის შემდეგ. და ამასაც მინდა დაუბრუნდე. ეს არის კლასიკური პოლიტიკურ მეცნიერებებში მაკიაველიდან დაწყებული, თქვათ კისინჯერის თქვათ თეორიებით და მიმოხილვებიდან დამთავრებული, ეს არის კლასიკური მოდელი, როგორ ხდება ბრძოლა და ბერკეტების გაძლიერება ხელისუფლებაში დარჩენისათვის, ხო, დასარჩენად და გაძლიერება სწორედ ამ პლატფორმების. რაც არ უნდა იდეალური იყოს მართველი.
თითოეულ პოლიტიკურ ძალას, თითოეულ პოლიტიკურ ლიდერს აქვს გარკვეული ცვეთა, რაც ცუდი სიტყვა არ არის, ეს არის ჩვეულებრივი მოვლენა, რომ დაიღალა. შეიძლება საზოგადოებას ძალიან უყვარდეს ლიდერი, მაგრამ ცვლილებებს ითხოვს საზოგადოება გარკვეული პერიოდის შემდეგ. დემოკრატიის ყველაზე დიდი ტესტი დგება სწორედ კლასიკური ორი პოლიტიკური ციკლის შემდგომ, თუ როგორ მზად არის და რა მზადყოფნას ადასტურებს მმართველი ძალა, რომ მოხდეს თავისუფალი არჩევნები და საჭიროების შემთხვევაში დათმობა სახელისუფლებო ბერკეტების ან იმ უმრავლესობის, რომელიც მას ერთპარტიული ლიდერობის საშუალებას უნარჩუნებს. არაბუნებრივია მესამე და მეოთხე ციკლზე ერთი და იგივე მმართველი გუნდის დარჩენა. შეუძლია ივანიშვილს გასაგებია ზუსტად ეს უთხრეს ივანიშვილს გუშინ და გუშინწინ ევროპარლამენტარებმაც ესეთ გაკვეთილები ჩაუტარეს დემოკრატიის, მაგრამ თქვენიგანც და მაინტერესებს, არ ვიცი რამდენად ახლოს იცნობთ ივანიშვილს ან რამდენად ახლო კომუნიკაციაში იყავით მასთან რამდენი ხნის განმავლობაში, მაგრამ რატომ არის ის ასე ჩაფხაუჭებული ხელისუფლებას? რისი ეშინია? დათმობს თუ არა ივანიშვილი ხელისუფლებას დემოკრატიული გზით? ძალიან მინდა თქვენი გულწრფელი პასუხი მოვისმინო ამ კითხვაზე. იდეალურ შემთხვევაში ქართული ოცნება დაასრულებდა საკონსტიტუციო ცვლილებას და გააჩენდა უფრო მეტი პოლიტიკური პლურალიზმის შესაძლებლობა, სადაც მას შეიძლება ყოლოდა მოკავშირე პოლიტიკური. შეიძლება ყოფილიყო ეს მოკავშირე, სანამ მთავარ კითხვაზე გეცეთ მეუბრუნდით. ამ მოცემულობაში და სწორედ მაგალითად, ხედავდნენ ის რომელიმე პოლიტიკურ პარტიას უყურებდნენ თუ არა როგორც პოტენციურ მოკავშირეს. ნაციონალური მოძრაობის რო არ იყო ამ მოცემულობაში ჩვენი პოლიტიკური რეალობა და მე ალბათ სწორედ გადავდივარ იმ მთავარ მიზანზე, რატომაც შეიქმნა ჩვენი ახალი პოლიტიკური ფრაქცია, საპარლამენტო ფრაქცია დამოუკიდებელი დეპუტატების. ჩვენი მოცემულობა არის უკიდურესად პოლარიზებული პოლიტიკური სპექტრი. ერთ მხარეს არის მიუხედავად პატივისცემისა, თქვენი დამოკიდებულების და ნებისმიერი ადამიანის, რომელიც შეიძლება მხარს უჭერდეს, ნაციონალური მოძრაობის ცეთ იმ ადამიანებს, რომლებიც საზოგადოების თითოეული წევრის გადაწყვეტილება არის პატივსაცემი, მაგრამ ჩვენ ასევე ობიექტურად უნდა შევაფასოთ გარკვეული, მოვლენები და ის დინამიკა, რომელიც ჩვენი ქვეყნის ცხოვრებაში ვითარდება. დემოკრატიისთვის არის აუცილებელი ჯანსაღი ოპოზიცია, მაგრამ დღევანდელი მოცემულობა არის უკიდურესად პოლარიზებული. ერთ მხარეს დგას ნაციონალური მოძრაობა და ასევე მასთან მკაცრად ასოცირებული ევროპული საქართველო, მიუხედავად დიდი მცდელობისა, მაინც დისოციაცია ამ ორი პოლიტიკური ძალის ვერ მოხდა საზოგადოების ხვალში თუნდაც. მეორე მხარეს არის მმართველი ძალა უკვე, რომელმაც პრაქტიკულად ორი პოლიტიკური ციკლი დაასრულა ან დაასრულებს ძალიან მალე და რომელმაც ბუნებრივია ნებისმიერ პოლიტიკურ ძალას უგროვდება გარკვეული შეცდომები, ეს ცვეთის ფაქტორი და საზოგადოების უდიდეს ნაწილს პრაქტიკულად, მოდით ესე ვთქვათ, უხეშად ალბათ 40% ჩვენი მოსახლეობის ან საერთოდ აღარ სურს არჩევნებში მონაწილეობა, ან არჩევნებში მონაწილეობის დროს იზღებულობს უარყოფით არჩევანს, ანუ აძლევს ხმას არა მისთვის სასურველ პოლიტიკურ პარტიას, არამედ იმ ძალის საწინააღმდეგოდ, რომელიც მისი პოლიტიკურად ეს ყველაფერი გასაგებია, მაგრამ ეხლა კონკრეტული კითხვები. გაქვთ თუ არა იმედი, რომ ივანიშვილი დათმობს დემოკრატიულად ძალაუფლებას? მე დიდი იმედი მაქვს, რომ რა იცით მის შესახებ, რაც გაფიქრებინებთ, რომ ან დათმობს, ან არ დათმობს? ჩვენ მოვსწრევართ ეხლა, რომ რეალურად მიმდინარეობს ბრძოლა ძალაუფლების შენარჩუნებისთვის და მე ვფიქრობ, რომ ამ მოცემულობაში, როდესაც უკიდურესად პოლარიზებული ორი ძალა ერთმანეთს უპირისპირდება და არის პრაქტიკულად ნეგატიური პოლიტიკის წარმოება, აუცილებელია არის საზოგადოებაში მოთხოვნა, რომ გაჩნდეს ახალი ალტერნატიული. ეს გასაგებია, ამაზე ვილაპარაკებთ. მაინტერესებს ივანიშვილი რა შეიძლება ივანიშვილი აიძულოს დღევანდელ მოცემულობაში, ასე არაპირებს დათმობას, ხო? ყველა მის წინააღმდეგ არის მთელი პოლიტიკური სპექტრი. აქ არის თამაშის წესებზე ლაპარაკი, ხო? აქ არ არის იდეოლოგიურ რაღაც საბაზისო ღირებულებებზე, რომელიც აერთიანებს პარტიას. ყველა პარტია დღეს ითხოვს თანაბარი თამაშის წესებს და ამიტომ
ბუნებრივია ამ მოთხოვნაში ყველაზე განსხვავებული პოლიტიკური პარტიებიც კი ერთად ხედან ამბობენ რომ ჩვენ შევიმუშაოთ თამაშის წესები და ამის შემდეგ უკვე ვიყოთ ერთმანეთის კონკურენტები და მოვიპოვოთ უპირატესობა, ხო? მაინც არაპირებს წასვლა საერთოდ მთელი პოლიტიკური სპექტრი, არასამთავრობო ორგანიზაციები, ვერ შეგიძლიათ მითხრათ, ვინ არის მისი პარტნიორი დღეს, ან ვინ არის მისი მხარდამჭერი დღეს? არავინ, ხო? ამაზე ვთანხმდებით. ბევრი პოტენციური მოკავშირე დაკარგა, მოდით ესე ვთქვათ, მმართველმა გუნდმა, მაგრამ დღევანდელ მოცემულობაში მას არ აყავს მოკავშირე. მის ყველაზე დიდ პოტენციურ მოკავშირესაც და ხა ეს ვიცით პატრიოტთა ალიანსაც კი უჭირს ღიად მისი მხარდაჭერა, ხო და აწყობს რაღაცა ასე ვთქვათ საჩვენებელ მიტინგებს იმის დასადასტურებლად, რომ ისიც პროპორციულ არჩევნებს უწყობს ხელს.